ოჯახური ძალადობა, კანონით გათვალისწინებული ნორმები და სხვადასხვა სტრუქტურების კოორდინაცია დანაშაულის პრევენციის მიზნით. აღნიშნულს ეხებოდა შეხვედრა, რომელიც კულტურულ-ჰუმანიტარულ ფონდ სოხუმში გაიმართა. შეხვედრას პროკურორები, იურისტები და მედიცინის სფეროს წარმომადგენლები ესწრებოდნენ. შევკრიბეთ ყველა ის რეფერალური სუბიექტების წარმომადგენლები, რომლებსაც უშუალოდ კანონით ეხებათ, ასე ვთქვათ, იმუშაოთ ამ მიმართულებით. სხვადასხვა პოზიციიდან გვინდა შევხედოთ ამ საკითხს, კიდევ რა ხარიზები არსებობს ამ სფეროში, რამდენად არის ათვისებული, შეფასებული ექიმების როლი, ფუნქცია ძალადობის პრევენციის საქმეში, რადგანაც ექიმებს შეიძლება ითქვას, რომ ყველაზე მეტად აქვთ შეხება ამ პრობლემასთან, მათ აქვთ ძალიან სერიოზული кейსები ძალადობის თვალსაზრისით. შეხვედრის მონაწილეებმა მსგავსი აქტიობების მნიშვნელობაზე ისაუბრეს. მათი თქმით, სტრუქტურების კოორდინირებული მუშაობა მსხვერპლთა დახმარების და ძალადობის პრევენციის საკითხებში პოზიტიურ როლს ითამაშებს. დღეს ვიმყოფებით შეხვედრაზე, სადაც არიან სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები, მათგან მივიღებთ მნიშვნელოვან ინფორმაციას, რაც თავისთავად კონკრეტულად ოჯახის ძალადობის საქმეზე მუშაობისას მე როგორც პროკურორს გამომადგება, იქიდან გამომდინარე, რომ მოგეხსენებათ, პროკურატურა მართალია ხორციელებს ისხლის სამართლებრივ დევნას, მაგრამ ჩვენთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია ძლიერი დაზარალებული, ძლიერ დაზარალებულში იგულისხმება ის, რომ მას ჰქონდეს სხვადასხვა სერვისის მიღების შესაძლებლობა და სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები ამ სერვისების შესახებ ერთმანეთს უზიარებთ ჩვენს გამოცდილებას, ჩვენი მუშაობის შედეგად. ძალიან მნიშვნელოვანია ასეთი ტიპის შეხვედრები, სადაც მონაწილეობას იღებენ როგორც პრაქტიკოსი, იურისტები, ასევე იღებენ პროკურატურის მუშაკები, ადვოკატები, სამედიცინო დარგის სპეციალისტები, პედაგოგები და ასე შემდეგ. ვინაიდან და რადგანაც ოჯახური ძალადობა ეს არის თვითონ დანაშაულის და ესე რა თქმა სამართლო დარღვევის არსიდან გამომდინარე, ეს არის ოჯახში ჩადენილი დანაშაული, ოჯახში ჩადენილი სამართლო დარღვევა, რომელიც ეხება ება როგორც სრულწლოვან, ასევე არასრულწლოვან წევრებს. აქედან გამომდინარე, ძალიან მნიშვნელოვანია ასეთი ტიპის შეხვედრები და ვიმედოვნებ, რომ ასეთი ტიპის შეხვედრების საფუძველზე ჩვენ მივიღებთ, ესე რომ ვთქვათ, უფრო დახვეწილ გამომდებლობას. მსხვერპლი უნდა იყოს ინფორმირებული, სად შეიძლება მიიღოს შემდგომი დახმარება ფსიქოლოგიური, თუ მას ჯანმრთელობის მხრივ აქვს პრობლემები, უნდა იცოდეს, ვის უნდა მიმართოს და როგორ უნდა მოხდეს მისი სამედიცინო დახმარება. და აუცილებლად მსხვერპლმა უნდა იცოდეს, ჩვენ უნდა მივაწოდოთ ინფორმაცია, რომ მას ეს დოკუმენტირებული მასალის მიწოდება შეუძლია სამართალდამცავი ორგანოებისათვის. ოჯახური ძალადობის პრევენციის მიზნით რეფერალური მექანიზმების კოორდინაციის ასამაღლებელ შეხვედრებს კულტურულ-ჰუმანიტარული ფონდი სოხუმი მომავალშიც გამართავს.